ჩვენთან ჩაუძადა თბილისიდან ჩამოვიდა ჩვენი რეგიონის წარმომადგენელია იმედა ხადური და ესამოს მას და წამოწყობს რამდენიმე რევს. მოგესალმებით ყველას. ჩემი პოეზია აქ ვინც ხართ თითქმის ყველაზე პირად იცით რაზე ვწერ და როგორ საქართველოზე მაქვს და ახალდაწერილი შემოგთავაზებთ. კივა სამშობლოს დაკარგული ყველა ნაწილი, თითქოს რაც იყო ის დიდება წარსულს ბარდება. ჩემი ფიქრები მდუმარებით ზეცა დაწვდილი ალბათ არავის სულ არავის არ ედარდება. ტკივა 300 არაგველის სისხლის წვეთები, ცრემლები ტკივა ომში ნაბრძოლ გმირის დედისა. ეს საქართველოს სიყვარულით ლექსად ვენთები, ვით ჩირაღდანი ჩაუქრობი გამარჯვებისა. ტკივა ყოველი მიწის გოჯი ჩამოგლეჯილი, სამშობლო გმირთა გამზრდელი და ლექსებად თქმული. ერთ დროს ხასხასა მობიბინე როგორც ჯეჯილი, ახლა მომავლის იმედით რომ უდგია სული. ცხრავე ძმის დაღვრილ სისხლად მტკივა ყველა იარა, ფერფლიდან აღმდგარს ეხ რამდენჯერ გული მტკიოდა. საქართველო არ უვიც მტერმა გადამიარა, მაგრამ საშველი არ საიდან არ მოდიოდა. უფალს რამდენჯერ შევღაღადე ლოცვა ვედრებით, ეს ტკივილები მიმსუბუქე ეგება კმარა. ტკივა უმრავლოდ დარჩენილი ოშკის კედლები, ეს საოცრებად წარსულმა რომ გადაიბარა. გმირების ფეხქვეშ მიწა მტკივა დღეს გაყიდული, რამდენჯერ მონსტრე შევიქმენი ბრძოლის ქარიშხლის. ქართველმა იცის ვაჟკაცობა ომში გმირული, ამ ისტორიას მე ვერავინ ვეღარ წამიშლის. ტკივა შინდისში დაღუპული გმირთა სხეული, გმირობა ვიცი ქართველების ძმური ვალია. ხატვარი მტკივა უპატრონო ისიც სნეული, კიბის ქვეშ ალბათ მანად ტანჯვით სული დალია. ანწუხელიძის ვაჟკაცობა რას შევადარო, მეც მასთან ერთად მესროლეს და თითქოს მკვდარი ვარ. სულით დიდი ვარ, პატარაა ჩემთვის სამყარო, როცა ქართველი წინაპარის მომავალი ვარ. ტკივა ილიას მისამართით ნასროლი ტყვია, არ დავიწყება და დიდება მისი სახელის. არ შევიცვლები რადგანაც მე ქართველი მქვია და ამ ძარღვებში სისხლი მიჩქებს ისევ ქართველის. ტკივა აფხაზეთ დაკარგული ქართველთა ბედი, ჩემი სამშობლოს სამოთხია წმინდა მდელოა. უნდა ვაფრინო იქ მშვიდობის სპეტაკი მტრედი, მინდა ვიყვირო აფხაზეთი საქართველოა. მე სამაჩაბლოს მიწას ვნამავ ფიქრით და ცრემლით, ამ მიწას მინდა ვიხუტებდე თუნდაც ვხელავდე. ძველთაგან ასე მოხდურთა და მტარვალთა ძლევით მოუტანია ჩვენს წინაპარს დღეს აქ ჩვენამდე. ტკივა სამშობლოს დაკარგული ყველა ნაწილი, ცრემლები მტკივა ომში ნაბრძოლ გმირის დედისა. ჩემი ფიქრები მდუმარებით ზეცა დაწვდილი, ვით ჩირაღდანი ჩაუქრობი გამარჯვებისა.